საღამომში უდობის საბატონებო მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს შენ და სამყარო და დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ესეთ საჭირო და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ეკოლოგია. ეკოლოგია სიტყვა ბერძნული სიტყვა არის და ორი სიტყვისაგან შედგება. ოიკოს ნიშნავს სახლს, გარემოს, ხოლო ლოგოს ნიშნავს მოძღვრებას, სწავლებას. ანუ ეს არის სწავლება ადამიანის საცხოვრისის, ადამიანის გარემოს შესახებ. ადამიანი იზოლირებული არ არის გარემოდან, რა თქმა უნდა, იგი ცხოვრობს ბუნებაში, იგი ცხოვრობს გარკვეულ ადგილზე და მის ირგვლივ ცხოვრობენ ძალიან ბევრი უთვალავი რაოდენობის ცოცხალი ორგანიზმები. ეს არის ხილული ცხოველები, ფრინველები, მწერები, მცენარეები და უხილავი მიკროორგანიზმები, ბაქტერიები, ვირუსები და ასე შემდეგ. რა დამოკიდებულებაში არის ადამიანი ამ მთელ ამ გარემოსთან და რა დამოკიდებულებაში ეს გარემო თვითონ ადამიანთან, ეს არის ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი პრობლემა. დღიდან დასაბამისა, რაც გაჩნდა კაცობრიობა, ადამიანს რა თქმა უნდა ჰქონდა ყოველთვის გარემოსთან კონტაქტი, მაგრამ ადამიანი ბუნებრივად იყო შერწყმული გარემოსთან, იგი გარემოდან სარგებლობდა და იღებდა მხოლოდ იმას, რაც მის არსებობას სჭირდებოდა და არ იყო ადამიანი ბუნებაზე მტრულად მოკიდებული და შესაბამისად ბუნებაც სწალობდა მას და აძლევდა იმას, რასაც იგი იმსახურებდა თავისი შრომითა და ოფლით მოყვანილს. მაგრამ მას შემდეგ, რაც მეცნიერული ტექნიკური პროგრესი განვითარდა, ადამიანს თანდათანობით გაუჩნდა, ესე იგი, დამპყრობლური სურვილი ბუნების მიმართ. ადამიანი არა მარტო ღმერთს დაშორდა თავისი ესეთი პრაგმატული ცხოვრებით, არამედ ბუნებასაც დაშორდა მას და ბუნებას ერთმანეთის ხმის აღარესმით. ჩვენს ზღაპრებში, კეთილ ზღაპრებში არის მოხსენიებული ისეთი ფაქტებით, რომ ადამიანებს, ვთქვათ, მონადირეებს ესმით ცხოველების ლაპარაკი და ხმა. და შეიძლება იყო ნამდვილად ადამიანი იმდენად დაკავშირებული ბუნებასთან, რომ მას ნამდვილად ესმოდა ხმა, ნამდვილად ესმოდა ის, რაც ტკიოდა ბუნებას და არასოდეს ამას არ დამპყრობლურად არ უყურებდა. მადლობდა ღმერთსა და მადლობდა იმ ბუნებას, რომელშიც იგი ცხოვრობდა და რომელიც მას არჩენდა და ასაზრდოებდა. აბსოლუტურად განსხვავებული და შეცვლილია დღეს ჩვენი დამოკიდებულება ამ გარემოების მიმართ. ერთის მხრივ განვითარდა ესეთი დიდი მეცნიერება და დიდი დარგი ბიოლოგიური მეცნიერებისა, როგორიც არის ეკოლოგია. და დღეს სიტყვა ეკოლოგია არა მარტო ადამიანის საცხოვრისის შესახებ მოძღვრებას გულისხმობს, არამედ ეკოლოგია სწორედ გულისხმობს იმ პირობების შექმნას, რომ ჩვენსა და გარემოს შორის იყოს ჰარმონიული დამოკიდებულება და ჩვენ არ ვიყოთ ბუნების მტერი და ბუნების მთელი მრისხანება არ დაატყდეს კაცობრიობას თავს, იმიტომ რომ ეკოლოგიური წონასწორობა თუ დაირღვევან, ნამდვილად კაცობრიობას განადგურებით ემუქრება ეს და დიდი კატასტროფით. იმისათვის, რომ ამ საკითხში ცოტა უფრო ღრმად ჩავიხედოთ და გავერკვეთ, ეს კეთდება მხოლოდ იმისთვის, სულ ეკოლოგიაზე არის საუბარი და ჩვენი ერთი 40 წუთიანი გადაცემით ჩვენ ვერ შევცვლით ადამიანის ცნობიერებას, მაგრამ ჩვენ გვინდა რაღაც ყურადღება მივაქციოთ ადამიანებისა იმაზე, რომ ხალხო, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგავართ უკვე. ადამიანი ვერ სუნთქავს ფიზიოლოგიურად იმ ჟანგბადით და იმ ჰაერით, რომელთაც ის უნდა სუნთქავდეს. არ სვამს იმ სუფთა წყალს, რომელსაც იგი უნდა სვამდეს. არ მიირთმევს იმ საკვებს, რომელიც არის მისთვის ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღი. და მოიმკო ადამიანმა უკვე ჯანმრთელობის შერყევა, მოიმკო საშინელი დამოკიდებულება. ჩვენ მივედით იმ ზღვარზე, როდესაც არა მარტო ბუნების გარკვეული რეგიონები შევცვალეთ და ჩვენი ბოროტი და ცუდი ხელი დავატყვეთ ამ ჩვენ ბუნებას, პლანეტაზე გლობალური პროცესები მიმდინარეობს. პლანეტაზე მიმდინარეობს დათბობის პროცესი.
შეიძლება ერთნე ამბობენ მეცნიერები, რომ ესო ციკლური პროცესი არისო და რაღაც პერიოდებში არის დათბობა და რაღაც პერიოდებში არის გამყინვარება. მაგრამ ამ უეცრად ასეთი სწრაფი დათბობის პროცესს ჩვენ თვითონ შეუწყვეთ ხელი იმით, რომ დავარღვიეთ ეკოლოგიური წონასწორობა. მოდით ახლა ერთი თვალით შევხედოთ, რა არის ეს ეკოლოგიური წონასწორობა. ბუნებაში არსებული ცოცხალი ორგანიზმები ერთი მეორეს კვებავენ, ერთი მეორეს განაპირობებენ, ერთი მეორეზე არიან დამოკიდებული და ერთი მეორეს აწონასწორებენ. ხანდახან მიფიქრია ხოლმე პატარობის დროს, ნეტავი ბუზი ან და ბაქტერიები რა გასაჩენი იყო ამ ქვეყანაზე ღმერთმა, რატო გააჩინა მეთქი. ფიქრობდი, რომელსაც შეუძლიათ ამდენი უბედურება მოუტანონ ადამიანებს, ხომ? მაგრამ როდესაც ვთქვათ, შეისწავლის ადამიანი ბუნების ცოდნეობას, შეისწავლის ბიოლოგიას და შეისწავლის, რომ ეს ცოცხალი არსებები არის ეკოლოგიურ ჯაჭვში ჩაბმული და ისინი დედამიწის ნივთიერებათა ცვლის წრებრუნვაში მონაწილეობენ, დედამიწა როგორც ერთი ცოცხალი დიდი ორგანიზმი უნდა წარმოვიდგინოთ და მასში მიმდინარეობს ნივთიერებათა ცვლა და სწორედ ამ ნივთიერებათა ცვლაში მონაწილეობენ ეს არსებები და რომელიმე ეკოლოგიური რგოლის გამოვარდნა მთელი ბუნების ეკოლოგიურ კატასტროფას გამოიწვევდა. რომ არ არსებობდნენ ეს მიკროორგანიზმები და ბაქტერიები, რომლებიც ორგანულ ნივთიერებების დაშლას და მათ მინერალურ ნივთიერებათ გარდაქმნას ახდენენ, და რომ არ არსებობდეს მცენარეები, რომლებიც მინერალურ ნივთიერებიდან ორგანულ ნივთიერების სინთეზს ახდენენ, შეიძლება ითქვა სიცოცხლე საერთოდ არ იქნებოდა. ბაქტერიებს ავალიათ ზუსტად ის პროცესი, რაც წმინდა წერილში წერია, რომ უფალიებნევა ადამიანს, როდესაც იგი მოკვდავი გახდა, რომ შემიწახარ და მიწათვე მიიქცევი. სწორედ ადამიანის სხეულის, ადამიანთა გვამების, ცხოველთა ლეშის, მცენარეთა დაამპალი და განადგურებული ტოტების, ხეების და ფოთლების დაშლა და მიწად გარდაქცევა და მინერალიზაცია არის სწორედ აი მიკროორგანიზმების საქმე. და ეს არის უდიდესი წრებრუნ და ისინი ასრულებენ იმ ღვთის დავალებას, რომელიც მათ დაეკისრათ ღმერთისაგან. და არ არსებობს ბუნებაში რაიმე ზედმეტი ან მეტი ან ნაკლები. და როდესაც რაღაცა ფაქტორების გამო ხდება ბუნებაში ამ წონასწორობის დარღვევა, მაგალითად ჩვენ გვაქვს ხოლმე დაკვირვება ესეთი, რომ არის წლები, როდესაც ვთქვათ გამრავლდებიან ხოლმე ბზიკები ან ლოკოკინები გამრავლდებიან ან გამრავლდებიან მღრნელები და ამას მოყვება მერე ბუნებაში გამოძახილი. მაგალითად ის პერიოდი, როდესაც ქალაქში იყო სიბინძურე, ნაგავი არ გადიოდა, ამან გამოიწვია ბუნკერების გადავსება, გამოიწვია მღრნელების გამრავლება, ყველა სადარბაზოებში იყვნენ თაგვები, ვირთხები და ისინი თარეშობდნენ და ზაფხულობით, მაშინ როდესაც იყო სიცხე, შევნიშნეთ ჩვენ, რომ ქვეწარმავლებმა ციცხის გამრავლება, ქვეწარმავლის კვების რგოლში ზის სწორედ მღრნელები. ისინი კვებებია და როდესაც არის ესეთი აფეთქება, როდესაც არის ესეთი დიდი რაოდენობით საკვები, შესაბამისად ის ცოცხალი არსებები, რომლებიც ამ საკვებს მოიხმარენ, ისინიც მრავლდებიან. და ბუნება ამ წონასწორობას არეგულირებს. ასევე ვთქვათ, აფრიკის სავანაში, სადაც ძალიან ბევრია ვთქვათ მწვანე ბალახი და არის დიდი რაოდენობით საკვები, იქ დიდი რაოდენობით მრავლდება ბალახის ჭამელი ცხოველები და ისინი განიცდიან მიგრაციას, მოძრაობენ და ეს ბალახი ამ წვიმისგან იზრდება, სითბოსგან იზრდება, ეს ცხოველები მას მოიხმარენ, შესაბამისად ეკოლოგიური წონასწორობის დასამყარებლად იქ საკმაოდ კარგად არის გამრავლებული მტაცებელი ცხოველები, რომლებიც ასევე წარმოადგენენ ამ ეკოლოგიურ გოლს და ისინი მოიხმარენ ბალახის მჭამელ ცხოველებს საკვებად. და არსებობს კიდევ ისეთი ცხოველები, რომლებიც ლეშით იკვებებიან, ეს არის ფრინველებიც, ცხოველებიც და ის ცხოველები, რომლებიც თქვა დაავადებისგან ან რაღაც მიზეზისგან დაიღუპებიან, ისინი არ გადაიქცევიან გარემოს დამაბინძურებელ ფაქტორად, ბუნებრივად უტილიზაციას ახდენს გარემო მასას, ეს ცხოველები, ბუნების სანიტრები ასუფთავებენ მას. ჩვენ ხშირად გვინახავს ხოლმე ტრასებზე, ვთქვათ, გაუფრთხილებელი და დაუკვირვებელი მძღოლები ხშირად
უეცრად გადარბენის დროს ცხოველს, შეიძლება ეს იყოს ძაღლი, კატა, დაარტყავენ ხოლმე მანქანას და აჯახებენ და ცხოველი, რა თქმა უნდა, რამდენიმე ნაბიჯს გადადგავს და მერე ეცემა უსულო და კვდება. და რაღაცა ხნის მერე თუ არ მიხედა მას სანიტარულმა სამსახურმა, კაჭკაჭები, ყვავები და ის ფრინველები, რომლებიც ბრავლად არიან ჩვენს ირგვლივ, ისინი მიხედავენ ამ საქმეს, ისინი მოახდენენ უტილიზაციას ამ დაღუპული ცხოველისას და ისინი გაასუფთავებენ გარემოს იმ ნაგვისაგან. მოდით ახლა ჩვენ შევხედოთ, რომ ბუნებაში ესეთი წონასწორობა არსებობს. თქვენ თუ ოდესმე ქონიათ აკვარიუმი სახლში, იცით, რომ აკვარიუმში თქვენ როდესაც თევზებს სვამთ, რეკომენდებულია რამდენიმე დღე აკვარიუმის წყალი იდგეს. არ შეიძლება პირდაპირ ონკანიდან მოშვებული წყალი ჩაასხათ, იმიტომ რომ ეს წყალი უნდა დადგეს და მასში დამყარდეს ბიოლოგიური წონასწორობა, ის ბაქტერიები უნდა გამრავლდეს, რომელიც ამ წყალში უნდა იყოს. აკვარიუმის კედლებზე იწყებს გამრავლებას მიკროსკოპული წყალმცენარეები, რომლებიც მწვანე ფერს მისცემენ კედლებს და სიმწვანეს ქმნიან. აკვარიუმში გაშვებული თევზები იკვებებიან პლანქტონით, იკვებებიან იმ საკვებით, რომელსაც უყრი და იკვებებიან, ვთქვათ, მცენარის ნარჩენებით, წყალმცენარეებით. თევზების ექსკრემენტებით იკვებებიან ის ბაქტერიები, რომლებიც არიან წყალში, ახდენენ მის უტილიზაციას და წარმოშობენ მინერალურ ნივთიერებებს. მინერალურ ნივთიერებით იკვებება წყალმცენარე და წყალმცენარეს უნვითარდება ფოთლები, ფოთლებით ან რომელთაც იკვებება თევზი და მოკეთეს წრებრუნვა. აკვარიუმში არის პატარა ეკოსისტემა. თუ იქ არიან ასევე მოლუსკებიც, ისინი ასუფთავებენ კედლებზე მოდებულ ამ წყალმცენარეს და მოლუსკების ექსკრემენტების უტილიზაციას ისევე ბაქტერიები ახდენენ და ეს წყალი და ეს ეკოსისტემა, თქვენ თუ ხელს არ შეუშლით, იარსებებს ნელ-ნელა გარკვეული ხნის განმავლობაში. თქვენ ახლა საკვები უნდა ჩაუმატოთ რომ თევზებს და შეიძლება წყლის აერაცია მოახდინოთ, იმიტომ რომ აი ეს დამდგარი წყალია. სხვა შემთხვევაში ეს ეკოსისტემა ძალიან კარგად იარსებებს. და ბუნებაში ეს ხდება ავტომატურად. ის ცხოველები, მათ ბუნებაში შინაგანი მათი მოთხოვნილება, მათი დანიშნულება არის, ეს რგოლები ერთმანეთთან არის ჭიდრო დაკავშირებული და ეს არის ბიოცენოზი, ეს არის ცოცხალ ორგანიზმთა სისტემა, რომლებიც ერთმანეთის განმაპირობებელია, ერთმანეთზე დამოკიდებულია და ისინი სიცოცხლეს აგრძელებენ და სიცოცხლეს უზრუნველყოფენ, მის პირობებს უზრუნველყოფენ. ხანდახან ვიფიქრია ხოლმე, რომ წარმოიდგინეთ თქვენ ადამიანები, რომ გავქრეთ ამ ქვეყნიდან და დარჩეს მარტო, ვთქვათ, ცხოველები, ფრინველები და ეს დანარჩენი ცოცხალი არსებები. რა მოხდება დედამიწაზე? მოხდება ესეთი რამ, რომ დედამიწის ის უზარმაზარი ფართები, რომელიც ჩვენ დავფარეთ სამშენებლო ნაგვით, დავფარეთ ასფალტით, დავფარეთ სხვადასხვა ნაგებობებით, თანდათანობით დაიფარება მცენარეებით, ხავსით, ფოთლებით, სიმწვანით, დამიწდება, დაინგრევა, მიწასთან გასწორდება და ბუნება დაიბრუნებს იმას, რაც მან დაკარგა. აყვავდება და ამწვანდება ის ადგილები, სადაც ადამიანები ანადგურებდნენ ბუნებას და აფუჭებდნენ. მოკლედ, ჩვენ ვართ შექმნილი როგორც გვირგვინი ქმნილებისა, მაგრამ იმის გამო, რომ ადამიანი არ უგნურად და ბოროტად ეპყრობა იმ გარემოს, რომელშიც იგი ცხოვრობს, იგი გადაიქცა არა გვირგვინად ქმნილებისა, არამედ მტრად ამ ბუნებისა და ბუნებად შესაბამისად. იმიტომ კი არა, რომ ბუნება ბოროტია, იმიტომ კი არა, რომ ღმერთი ბოროტია, იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი კანონზომიერება. თქვენ რომ ერთი რომელიმე რგოლი გამოიყვანოთ წონასწორობიდან და დააზიანოთ, მთლიანად მთელი ეკოსისტემა მოიშლება. აქედან გამომდინარე, ადამიანს, მე მგონი, ბავშვობიდან უნდა ჰქონდეს ბუნების სიყვარული და ბუნების ცოდნა. ჩვენ რო პატარები ვიყავთ, იყო ესეთი საგანი, ვთქვათ, ბუნება, ბუნება, ცოდნეობა. Ну, ехла, შეიძლება ძალიან უფრო მეცნიერულ დონეზე დაკონკრეტებული არის ბოტანიკა, ზოოლოგია, ზოგადი ბიოლოგია და სხვადასხვა. მაგრამ აი ეს ბუნების ცოდნა ადამიანისთვის არის აუცილებელი. ადამიანმა ეკოლოგიური ცოდნა უნდა შეიძინოს პატარობიდანვე.
მან უნდა იცოდეს რა ადგილი უჭირავს ბუნებაში და მან უნდა იცოდეს როგორ უნდა მოეპყროს ბუნებას იმისათვის რომ ბუნებამ მასზე მერე შური არ იძიოს. არის ძალიან ესეთი რთული პრობლემა დღევანდელი ადამიანები როგორ ექცევიან გარემოს. ნამდვილად გულსატკენია თქვენ რომ ახვიდეთ მთაწმინდის პლატოზე და გადმოხედოთ თბილისს შეიძლება ითქვას გაოცდებით რომ ეს არის ქვის ჯუნგლი რომელშიც აქა-იქ ოდნავ მოჩანს მწვანე მასივი მთლიანად ეს უზარმაზარი ხეობა რომელშიც მოქცეული არის ჩვენი დედაქალაქი რომელიც გაწელილია და ახლა უზარმაზარი თავკომბალა გადაიქცა და მთელი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ლამის ნახევარზე მეტი ცხოვრობს აი ამ ჩვენ დედაქალაქში ადგილი აღარ არის ბუნებისათვის ადგილია ქალაქი რომელშიც არ არის პარკი თქვენ თვლით რომ ვაკის პარკი პარკია თქვენ თვლით რომ თაწმინდის პარკი პარკია თქვენ თუ ჩახვალთ ევროპის რომელიმე ქალაქში თუნდაც რუსეთის ფედერაციაში თუნდაც უკრაინაში ბალტიისპირეთის ქვეყნებში გაოცდებით ქალაქში არის ტყეები რამდენიმე წლის წინ მე ვიყავი პოლონეთში რა თქმა უნდა ეს არის არაჩვეულებრივი ამწვანებული ბუნებასთან შეხამებული ქვეყანა და ვიყავი ქალაქ გდანსკში ჩვენს ნათესავებთან და განცუფრებული უყურებდი რომ საკმაოდ დიდი ქუჩა რომლის ერთ მხარეს არის სახლები და ქუჩის მეორე მხარეს არის ტყე ჩვეულებრივი ბუნებრივი ტყე არავის არ მოზრდის აზრად რომ იმ ტყეში ერთი ხე მაინც მოჭრას რომ იქაც სახლი ჩადგას და იქაც ვიღაცამ ვქოთ ფული იშოვნოს და იმ ტყეში არის ცხოველები და ტყის პირას არის ნიშნები რომ შეიძლება გზაზე გადმოვიდეს ირემი და ფრთხილად იარეთ რომ არ დაეჯახოთ ცხოველს და ნამდვილად ბევრჯერ მინახავს ქალაქში გდანსკში ქუჩის პირას გამოსული ირემი და შველი რომელიც ძოვს ბალახს და მშვიდად არიან და იციან რომ არავინ არ მივარდება არ დაეჭერს და ფეხს არ მოაჭრის მას ნამდვილად გული დამწყდა და არ ვიცი ახლა შურიანი არა ვარ მაგრამ შეგშურდება იცით ადამიანს ერთი ცხოვრება გაქვს ცხოვრობ ესეთ ლამაზ ქვეყანაში როგორც არის საქართველო და უყურებ როგორ ისპობა და ნადგურდება ჩვენს თვალწინ აი 25 წლის განმავლობაში 25 წლის წინ მაგახსოვს კარგად როგორი იყო თბილისი და როგორია დღეს ნიშანწყალიც აღარ არის იმ სიმწვანის ნიშანწყალიც აღარ არის თუ თქვათ არ მოგწონს ჩვენ ჭადარი რომელიც შეიძლება ალერგენია ჩვენ შეგვიძლია ის შევცვალოთ სხვა მცენარით მაგრამ ეს გადასვლა უნდა არ შეიძლება თბილისში ყველა ხე გავკაფოთ იმიტომ რომ სამხრეთული ქალაქია ძალიან ცხელა ზაფხულში და ხეების გარეშე ამ ქალაქში ცხოვრება შეუძლებელია მე თუ გაქვთ თქვენ სურვილი რომ გამოგვეხმაროთ ამ გადაცემის ცვლილებაში და თქვენი აზრი დააფიქსიროთ აი მოცემულია მონიტორზე ტელევიზორის ტელეფონის ნომერი და შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვიკავშიროთ. ახლა რეკლამაზე შევისვენოთ და განვაგრძოთ შემდეგ საუბარი. დაბრუნდით ბატონებო პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და ვაგრძელებთ საუბარს ეკოლოგიის შესახებ და მინდა ისევ წამოვჭრა ის პრობლემური საკითხები, რომელზეც გადაცემის პირველ ნახევარში ვსაუბრობდით და მინდა შეგახსენოთ, რომ მონიტორზე არის მოცემული ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლია დარეკოთ და პირდაპირ ეთერში შემოხვიდეთ და თქვენი მოსაზრება გამოთქვათ. ძალიან გულდასაწყვეტია, როდესაც დღეს მიმდინარეობს თბილისში არსებული მწვანე ნარგავების გაჩეხვა, განადგურება და იმ ადგილას, სადაც იყო სკვერები და ბაღები, შენდება ნაგებობები, შენობები და არავინ არ ითვალისწინებს იმას, რომ ამდენი მრავალსართულიანი სახლი, რომელსაც არა აქვს არანაირი სიმწვანე გარშემო, ამ სახლში მაცხოვრებელ ადამიანებს ეს საკმაოდ ძვირადღირებული ბინები აქვს და ამ ბინებში მცხოვრებ ადამიანებს რა თქმა უნდა შეიძლება ითქვას ოჯახში მინიმუმ 2, ზოგჯერ 3 მანქანა მაინც არის და არის ამდენი გარაჟი, ამდენი მანქანის პარკინგი, ამდენი ადგილი მანქანებისათვის მათი გამონაბოლქვი და არ არის არავითარი მათ საპირწონედ მწვანე ნარგავი და მწვანე საფარი. არავინ არ ცდილობს ამას. თითქოს არის სიტყვიერად ჩადებული
რომ მშენებლობის შემდეგ ვალდებულნი არიან მშენებლები, არამარტო ნაგავი გაიტანონ და მოაწესრიგონ, არამედ უზრუნველყონ, მწვანე ნარგავებით ის გაამწვანონ და საერთოდ უნდა იყოს ქალაქში რაღაცა ესეთი ზოლები, სადაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს რეკრეაციული ზონები, სადაც შეიძლება რომ ადამიანმა თავი შეაფაროს, ხმაურს, გაუსაძლეს სიცხეს, სადაც ადამიანს რომ მოუნდეს უცბად ქალაქში გავიდეს ჰაერზე და დაისვენოს და მოისმინოს ჩიტების გალობა და ვთქვათ ფოთოლთა შრიალი, ადგილი აღარ არსებობს თბილისში ამისი. ის პარკიც კი, რომელსაც ჩვენ ვაკის პარკს ვეძახდი და რომელშიც კარგად მოვლილი დიდი მრავალწლოვანი ხეები იყო, დღეს არის გასაცოდავებული, დაფარული არის უამრავი ატრაქციონებით და ათასი კვების ობიექტებით, საკმაოდ მოუწესრიგებელი და საკმაოდ დაბინძურებული. და არანაირ სიამოვნებას არ მიანიჭებს ადამიანს. დარჩა ერთი კუსტმის მიმდებარე ტერიტორია, სადაც დარბის ხალხი ცდილობს, რომ რაღაც ჯანმრთელობა აღიდგინოს და იქაც ფეხდაფეხ მოზრდევს ეს მშენებლობა და ნელ-ნელა ეს ტყეებიც ნადგურდება და თანდათან იქცევა ქვის ჯუნგლებად. ჩემს თვალწინ, ჩვენ იქ ახლოს ცხოვრობდით და ეს ხდებოდა პირდაპირ ჩვენს თვალწინ, იპოდრომის ტერიტორია, რომელზეც ტარდებოდა საცხენოსნო შეჯიბრებები, რომ ეს იყო არაჩვეულებრივი უზარმაზარი მწვანე მინდორი, რომლის გარშემო იყო ტყე, სადაც ბავშვები თამაშობდნენ ფეხბურთს, სეირნობდნენ, მსურველები ცხენოსნობდნენ, ცხენზე სხდებოდნენ და დადიოდნენ ცხენით. ან და უბრალოდ არაფერი, იჯდნენ ადამიანები და უყურებდნენ, როგორ ძოვს ცხენი ბალახს, როგორ ბავშვები იყვნენ აი ბუნების მშვენიერებაში ჩართულები. თბილისში ტარდებოდა სხვადასხვა ცხენოსნური შეჯიბრებები. იპოდრომი განადგურდა, დაიხურა, გაიტანეს ქალაქ გარეთ ვითომ იპოდრომი. ეს არის ჩვეულებრივი პატარა საცხენოსნო რანჩო, სადაც ცხოვრობენ ცხენები და არის პატარა მოედანი, სადაც ცხენს შეუძლია ხანდახან ისეირნოს და ფულს ვინც გადაიხდის დაждდება იმ ცხენზე გაიურსეირნებს და დამთავრდა. თბილისში არავითარი ცხენოსნური სპორტი აღარ არსებობს. რა სამწუხაროა, რა სამარცხვინოა, როგორ შეიძლება ქართველი ადამიანი, რომელიც იყო მებრძოლი, მეომარი და ცხენოსანი და თბილისში დედაქალაქში იყოს, ბატონო, კარგი, თბილისში ნუ იქნება სადმე, ეს სპორტი მთლიანად შეიძლება ამოიძირკოს. აი ვამბობ ახლა მე, დაარეკოს ვიღაცამ და შემეწინააღმდეგოს, რომ არა ბატონო, თბილისში ეს პრობლემა არ მოგვარებულია, არავითარ შემთხვევაში არ მოვტყუდეთ. ზოოლოგიური პარკი და ზიურის ტერიტორია, რომელიც მდებარეობდა ვერეს ხეობაში და ეს იყო არაჩვეულებრივი რეკრეაციული ზონა და ეს იყო იდეა, აც განსვენებული დიდებული მწერლისა ნოდარ დუმბაძისა, რომ ყოფილიყო საბავშვო ქალაქი სარეკრეაციო ზონა თბილისის ვერედან, ვერეს ხეობაში, ლაგუნა ვერეს საცურაო აუზიდან ლამის ბეთანიამდე. ეს უნდა ყოფილიყო ტყე პარკი, სადაც შეიძლებოდა ყოფილიყო დასასვენებელი განსართობის ჰაერზე სასიამოვნო ფეხით გასავლელი ბილიკები და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა დიდებული რეკრეაციული კომპლექსი. და ჩვენ ამ ზაფხულს ნახეთ რა გამოიწვია იმ მტაცებლურმა დამოკიდებულებამ, მთლიანად ეს ვერეს ხეობაში გაჩეხილმა ტყეებმა და თბილისიდან წყნეთამდე რომ მიდიხართ, იყო არაჩვეულებრივად გამწვანებული ტყეები, რომელიც დღეს გამოჩეხილია და შიგადაშიგ სახლებია ჩადგმული. იმ სახლს, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა უნდა, ეზო უნდა, მანქანის მისადგომი უნდა, კომუნიკაციები უნდა. ის ხეები, რომელიც აქა-იქა დარჩა, რა თქმა უნდა, ის ხეებიც განადგურდება და იქ აღარ იქნება სიმწვანე. რას მიელტვიან ადამიანები, თუ მათ უნდა წყნეთში და ტყეში ცხოვრება, მაშინ ხე კი არ უნდა გაიკაფოს, მაშინ იქ კი არ უნდა აშენდეს 20-სართულიანი სახლი, არამედ იქ უნდა იყოს პატარა კოტეჯები, ისე როგორც კეთდებათ ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყნებში. თუ არ ვიცით, არსებობენ გამოცდილი ადამიანები, რომელშიც ქალაქ დაგეგმარება არსებობს, რომელთაც იციან როგორ დაგეგმონ, როგორ ააშენონ, როგორ გაანაშენიანონ, ეს გააკეთონ უნდა.
ჩვენ მარტო სულ ეკოლოგიაზე ვსაუბრობთ, მაგრამ არაფერი ამისთვის არ კეთდება. ეხლა პირდაპირ ეთერში ძალიან მანიშნებენ, გთხოვთ. გისმენთ ბატონო. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. ძალიან მივესალმები თქვენს წამოწყებას და დიდი გულის ტკივილით მეც გამარჯობა ბატონო ზურაბ, მოგესალმებით და გისმენთ კენაც. დიდი გულის ტკივილით გამოვეხმაურები თქვენს წამოწყებას. აი რა გვეშველება, გვეშველება რამე ბოლოს და ბოლოს. ჩვენზეა დამოკიდებული. გვეშველება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი პოზიცია იქნება, რომ გვეშველოს. იცით, ის ადამიანები, რომლებიც თხრიან და ანაგდგურებენ ქალაქში სიმწვანეს, მე მგონი ისინი არ ვიცი, საიდან არიან მოსულები, რა გულიუდევთ გულში, საიდან გადმოსახლდნენ. თბილისი არ არის მათი დედაქალაქი? არ უნდათ, რომ თბილისში ვის უნდა ამდენი ქვის ჯუნგლი და სახლი, სადაც ადამიანები, რამდენი ადგილია თბილისში, სადაც არის დაკონქილი უსახური ძველი დანგრევის პირას მისული შენობები. იმ ადგილებში რატომ არ ხდება, რომ ეს შენობები დაინგრეს, გაკეთდეს, მოპირკეთდეს, აშენდეს ერთი კორპუსი და გარშემო ტყე პარკი? რატომ არ შეიძლება იქ, სადაც არის 20 პატარა სახლი, ერთი სახლი აშენდეს და გარშემო ტყე პარკი გაშენდეს? რა გვინდა ამდენი შენობა? დავიჯერო საქართველოს მოსახლეობა მთლიანად უნდა თბილისში დასახლდეს? დაცარიელებულია სოფლები. ჩვენ ამით ხელს უწყობთ სოფლის დასარიელებას. იქ სადაც არის ეკოლოგიური წონასწორობა და სისუფთავე და სუფთაჰარი და სუფთაწყალი, იქ ხალხი აღარ ცხოვრობს. შარშან შემოდგომაზე რაჭიდან მოვდიოდი და ვფიქრობდი, რომ ჩამოიყვანოთ თქვათ ევროპიდან რამდენიმე ქვეყნიდან ადამიანები და გადაახედოთ ნახერალას უღელტეხილიდან და დაანახოთ რაჭა. ეს ულამაზესი კუთხე, ფანტასტიური სილამაზის, არაჩვეულებრივი ეკოლოგიურად მოწესრიგებული და ეუბნები ადამიანს, რომ უთხრა, ვიცი, აქ ხალხი აღარ ცხოვრობს. იმიტომ რომ არ უნდა აქ ხალხს ცხოვრება. პირობებია, იცი, ძალიან ძიმე. არ არის კომუნიკაცია, არ არის მომარაგებული, არ არის. დღეს ცდილობენ, აკეთებენ, მაგრამ როცა დაიცალა და დაიშრიტა მოსახლეობა, მერე კი არა დაიწყო. ეს პროცესი დიდი ხნის დაწყებულია. ხელი უნდა შეეწყოს ხალხის დამაგრებას და სოფელში ცხოვრებას. შეუქმნათ, იყოს ბატონო, გადაიხადოს სახელმწიფო მიმართი დენის დანახარჯი და გადაუხადოს ფული, როგორც იცხოვროს ადამიანმა იქ და კონდეს საშუალება, რომ იმან მოიყვანოს რაღაცა მოსავალი და ის მოსავალი ისე მოხმარდება ეკოლოგიურად. რატო უნდა შემოქონდეს საქართველოს საზღვარგარეთიდან ხილი და ბოსტნეული, როცა ჩვენ ისეთ კლიმატურ ზონაში ვართ? სამი მოსავალი შეიძლება აიღოს ჩვენმა ქვეყანამ. როდესაც მე ისრაელში ვიყავი წმინდა სამომლოცველო მოგზაურობაში, ვნახე იქ როგორ არის გაკეთებული ეს სოფლის მეურნეობა, კიბუცები. ვაგონებით არის ჩამოტანილი ნაყოფიერი მიწა იმ ხრიოკ უდაბნოში და ეს მიწა დაყრილი წვეთოვანი მორწყვის სისტემით. ერთადერთი მდინარეა იორდანე, ერთი მდინარეა ისრაელში და ეს ერთი მდინარე წვეთოვანი მორწყვის საშუალებით თითოეულ მცენარეს ფესვებთან წვეთ-წვეთად უსხავენ წყალს, რომ წყლის ეკონომია გაკეთდეს და სამი მოსავალი მოყავთ. გაოცებული დარჩებით, რა ბაღები აქვთ და რა ბოსტნები აქვთ იქ გაკეთებული ხელოვნურად მოტანილი მიწით და ხელოვნურად გაყვანილი სარწყავი სისტემით. ჩვენ, როდესაც გვაქვს ესეთი, არ ვიცი, ღმერთისგან ნაბოძები, დიდებული ბუნება, შეიძლება ამის განადგურება, როგორ შეიძლება მთაგორიან ქვეყანაში? აი ელემენტარულად ყველა ბაბუა ეტყოდა თავის შვილიშვილს, რომ არ შეიძლება მთის ფერდობზე ტყის გაჩეყვა, არ შეიძლება ხევში სახლის აშენება, არ შეიძლება იქ სადაც წყლის კალაპოტია ააშენოს სახლი, როგორი მკვიდრიც არ უნდა იყოს, 100 წლის მერე ის წყალი ისევე იმგზას მოძებნის, გაივლის და იმ სახლს პირქვე დაამხობს და გაანადგურებს. ნახეთ თუ არა ეს შედეგი? ნახეთ. ამიტომ სადაც ცარიელი ადგილია, ყველგან არ უნდა აშენდეს სახლი. იქ სადაც არის ბუნება, იქ სადაც საჭიროა, რომ იყოს ეს მწვანე საფარი, ეროზია არ უნდა მოხდეს მიწის. არსებობს ამისი ცოდნა, არსებობს, არის აგრონომია, არის ბუნებათმცოდნეობა, არის ეკოლოგია, არის გეოლოგია, არის უამრავი მეცნიერული დარგი, რომელიც იყო ჩვენთან საკმაოდ კარგად განვითარებული ინსტიტუტები. და ისინი ამას არეგულირებდნენ, იცოდნენ, რას აკეთებდნენ და როგორ აკეთებდნენ.
გული მოგიკვდება და გული გეტკინებათ, ხალხო გეგონება ჩვენ მოვედით იმისათვის, რომ ეს ღვთისგან ნაკურთხი ღვთისმშობლის წილხვედრი მამული გავასწოროთ მიწასთან და ხრიოკ უდაბნოდ გადავაქციოთ. მე წავიკითხე ამას წინათ სოციალურ ქსელებში იყო დაწერილი ესეთი სტატია, რომ საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილში, დედოფლისწყაროს რაიონში მიმდინარეობს გაუდაბნოების პროცესი. ზამანიშნებენ, რომ ზარია. გთხოვთ? გამარჯობა ბატონო. ესეთი აზრი მაქვს რა, რომ აი მრავალსართულიანი კორპუსის სახურავზე გაკეთდეს პატარა სათხურები, თქვათ, პატარა ხეები, ანუ მწვანე საფარი რო გაკეთდეს რა იმ სახურავის სახურავებზე რა. დიახ. მე მაქვს ნანახიც და მაქვს გადაცემაც ნანახი, როდესაც ვთქვათ ნიუ-იორკის და ვთქვათ ლოს-ანჯელესის და სხვა დიდი ქალაქების ესეთ ცათამბჯენებში სახურავებზე მოწყობილი არის საცურაო აუზებით, მოწყობილი არის ესეთი დასასვენებელი ზონები, მიწა არის ატანილი და ხელოვნურად არის გაკეთებული პატარა ბაღები. იმ იცით ადამიანს უჩდება სურვილი, კორპუსში გამოკეტილ ადამიანს უჩდება სურვილი, რომ ფანჯარაზე ამ დარგას მცენარე, თქვენ წარმოიდგინეთ, უბრალოდ ყვავილი კი არა, პამიდორი მოყავთ, კიტრი მოყავთ ფანჯარაზე და ეს არის სიგნალი იმისა, რომ ადამიანი მოწყდა ბუნებას და უნდა რომ ბუნებასთან ახლოს იყოს. შორს არ წავალ, ჩემს მაგალითს მოგახსენებთ. როგორც იქნა დავაღწია ქალაქ თბილისის ფარგლებში ცხოვრებას, კორპუსში ცხოვრებას და ამჟამად მაქვს საკუთარი სახლი სოფელ დიღომში, თავისი ეზოთი და ვფიქრობ, რომ როგორ ცხოვრობდი კორპუსში. დღეს, როდესაც მაქვს იმის საშუალება, რომ ბალახზე მიწაზე ვიარო, როგორ შეიძლება, რომ ადამიანმა გააცდინოს ისეთი მიწა, როგორიც ქართული მიწა. შეიძლება ეზოში გაიჭირო, მოიყვანო იმდენი მოსავალი მაინც რომ შენ გეყოს, შენ ეზოში მოწყვეტილ ხილს და ბოსტნეულს რაჯობია. არის ესეთი განაშენიანების ტიპი, როდესაც კი არ შენდება მრავალსართულიანი კორპუსები, არამედ შენდება 2-3 სართულიანი და მის გარშემო არსებული ზონა არის ესეთი ზონა, სადაც არის ხეები, ნარგავები, არის აუზი, არის აი ჯანსაღი ცხოვრების წესით რო ადამიანმა იცხოვროს იმის პირობები. თქვენ ფიქრობთ, რომ დღეს ბავშვს გამოიყვანთ ეტლით გასასეირნებლად ჰაერზე და ეს არის ჰაერი? თქვენ ფიქრობთ, რა თქვა, სანაპიროზე დარბიან ყოველდილას სპორტული სირბილის მსურველი ადამიანები, რომელთაც უნდათ რომ ცოტა სისხლი ამოძრაონ და ისინი თქვენ ფიქრობთ, რომ სუფთა ჰაერზე არიან მტკვრის ხეობაში? ის არის ტრასა, რომელშიც განუწყვეტლო გამოიბოლქვება რაღაც ენით აუწერელი რაოდენობის შხამიანი ნივთიერებები და ამას ჩვენ სირბილის დროს ხარბად ჩავისუნთქავთ ფილტვებით. და მაშინ, როდესაც არის ისეთი პატარა ოაზისები, როგორსაც იტყვიან მივტირით ეს იპოდრომის ტერიტორია, ის კუსტბის ადგილი, ის პატარა ბაღები და პარკები, რომელიც შემორჩა ჯერ კიდევ თბილისს და მათაც დიდი უბედურება ემუქრებათ. მთელი აქციები ტარდებოდა ასათიანის ქუჩაზე. გადაიტანეს ბატონო ეს საავადმყოფო იქიდან ფსიქიატრიული და დარჩა შესანიშნავად გამწვანებული. ნუ წინათ იყო ამას ყურადღება ექცეოდა საავადმყოფოს, ეზო უნდა ყოფილიყო პარკი. ეს უნდა ყოფილიყო ტყე პარკი, იმიტომ რომ ასე იყო განსაზღვრული ჰიგიენური თვალსაზრისით და ყველანაირად ეს უნდა ყოფილიყო ასეთი ხმაურისგან იზოლირებული და სუფთა ხარი ყოფილიყო. დარჩა ეს პარკი და დღეს იქ ისეთ მშენებლობა მდინარეობს, არავინ არ ისმინა იქ მცხოვრები ადამიანების ხმა და რას მოიგებს ეს ქალაქი ამეთი, მე არ ვიცი. სამწუხაროდ ჩვენი დრო თანდათანობით იწურება. ჩვენი მსმენელები და მაყურებლებიც ალბათ დაფიქრდებიან იმ საკითხზე, რომ ჩვენ მხოლოდ დღეს დავასახელეთ საჭირბოროტო საკითხები და არაფერი არ ვთქვით რა შეიძლება გაკეთდა. ერთმა მაყურებელმა კიდევაც გამოთქვა ესეთი აზრი, რომ სახურავებზე შეიძლება ამის გაკეთება. რა თქმა უნდა შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენ რასაც გავაკეთებთ, გაკეთება არის ძალიან კარგი რამე.
და იყოს სიმწვანე. არავის არ ჭირდება ამდენი გალიები ჩადგმული ეზოებში, რომელშიც არის მანქანები და რომელზეც ნახევარ მეტრი მტვერი აყრია ზედ. ჯობია, რომ ამისგან გაიწმინდოს. გაკეთდეს, ქალაქი კეთილ მოეწყოს, უნდა იყოს მანქანების გასაჩერებელი ადგილი მიწის ქვეშა, როგორც არის ნორმალურ ქვეყნებში და მიწის ზევით არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეგ ყველგან მანქანის გაჩერება, ტროტუარებზე მანქანის გაჩერება, სადაც ვერ გაივლი და ყოველი ფანჯრის წინ მანქანად გაზა, იმის დაქოქვის მერე იმ სახლში ყოფნა აღარ შეიძლება. ვიფიქროთ ამაზე? ვიფიქროთ? იმიტომ რომ ჩვენ უწმინდესი მოგვიწოდებს ყოველთვის, რომ საჭიროა ყველა ადამიანმა დარგას ხეები გაზაფხულობით და გაამწვანოს თავის ირგვლივ გარემო. მიხედოს მე იმ თავის დარგულ ხეს, მოუაროს 10 და 20 წლის შემდეგ ეს იქნება შრიალა ტყე. თქვა თუ არის ამაზე? არ გვინდა ამდენი სახლი, ამდენი ციხე კოშკი აღმართული და ასეთი გადატვირთული ქუჩები, გამონაბოლქვით გადავსებული და გაწამებული სახეებით ადამიანები, რომლებიც განერვიულებული ხედან საჭესთან და ერთმანეთს აგინებენ, ქალი თუ კაცი. ეს ნამდვილი, ეს რეალობა არის. ჩვენ ამაზე კარგად უნდა ვიფიქროთ და საერთოდ მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, რომელიც არიან კომპეტენტურები, დააგეგმარონ ქალაქი წესიერად და მშენებლობაც იყოს წარმართული. არქიტექტორებს შევეკითხოთ, რომ იყოს ლამაზი ეს ჩვენი თბილისი და არა ის, რომ ყველა ადამიანი, ვინც რაღაც აგურის აგურზე დადება ისწავლა, თავს უწოდებს ინჟინერს და აშენებს შენობას, რომელიც 1-2 წლის მერე გვენგრევა თავზე და 1000 უბედურება ხდება. მე მინდა თქვენ დაგემშვიდობათ ესეთი პოზიტიური და კეთილი აზრით. ჩვენ თანამოაზრეები ვართ. ჩვენ ისეთ საკითხს ვეხებით, რომელშიც ყველა თანამოაზრეა. არ მეგულება ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ იცით, თქვენ არასწორად ლაპარაკობთ, არ არის საჭირო ბუნების გაფრთხილება. ყველამ ვიცით, რომ უნდა გაუფრთხილდეთ. მოდით ახლა ვისწავლოთ, ვუსმინოთ იმ ადამიანებს, რომელიც გვიკარნახებენ. როგორ და ჩვენმა პარლამენტმა მიიღოს ისეთი კანონები, რომელიც აიძულებს ადამიანებს, რომ ბუნებას გაუფრთხილდნენ. იმიტომ რომ ადამიანებმა დაკარგეს ბუნების სიყვარულის უნარი. მე კეთილი სიტყვებით გემშვიდობებით ღმერთმა ქნას, რომ ჩვენ დაგვიბრუნდეს ბუნების სიყვარული, ღმერთმა ქნას, რომ გაგვიღიმოს ისევ ჩვენმა ტკბილმა, ლამაზმა, მშვენიერმა ბუნებამ, იგალობონ თბილისში ჩიტებმა და იყოს ჩვენს ტყეში ცხოველები, ეს ჩვენივე სიხარულისთვის არის. მე გისურვებთ ჯანმრთელობას, ღმერთს ებარებოდეთ კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით.